პას მე ვარ ელენე და დღეს უნდა ვითამაშოთ ასეთი თამაში. თქვენ ალბათ იცით, ხომ? და დავიწყოთ რომელიმე ჩი. მაგალითად ეს. თქვენ იცით ეს თამაში თუ არ იცით? თუ იცით კომენტარებში მომწერეთ. Hi. ში როგორიცა და ახლა სხვანაირი თამაშები ვითამაშოთ. მაგალითად, არ ვიცი. ა ეს რა არის თუ? მოდი ვითამაშო და არ ვიცი რა ვითამაშო. მოდი ვითამაშო ეს. თუ მოგეწონათ და ლაიქეთ და ეს გააგრძელოთ ახლა ჩვენი
მეორე გადავიღოთ და ეს იქნება ეს მოდი ახალი თამაში და გავაცნოთ ეს თამაში. ეტყობა თქვენ არ იცით ეს თამაში და ნახოთ. მოი. მე ეს მოძრავს. ეს თამაში ძუყავს, მაგრამ მე მეორე ვიდეოზე ჩაგერთავთ რა. გოგოებისა ანუ გირჩეთ გოგოებს რომ ურად კიტელები რაღაც როგორ არა და მამა ახლა რომ მოვიშალა ეს და ახლა გამომწონ რაღაცნაირი თამაში იყო კეთარი თუ აღარ ეს თამაში თუ გეცნობათ მოიცეს ვეთქო მე გოგო ვარ და გოგოს თამაშებს თამაშობ ბიჭის Hey there check out my super we have four rooms to decorate